სონის და ოლიმპუსის, იაპონური დიდი კორპორაციების გაერთიანებული, ასე ვთქვათ, მუშაობით შეიქმნა ახალი ეგზოსკოპი, ფანტასტიკური მახასიათებლების მქონე საოპერაციო მიკროსკოპი, რომელიც დღემდე გაყიდულია სულ მსოფლიოში 8 ეგზემპლარი და მე-9 ეგზემპლარი ვიყიდეთ ჩვენ. Აი დღევანდელი დღისთვის მე ახლა ზუსტი მონაცემები არ მაქვს, მაგრამ 1-2 კვირის უკან ვიცოდი ვთქვათ ოლიმპუსის წარმომადგენლებისგან, რომ ევროპაში ჯერ არ არის გაყიდული, რაღაც 5 ცალია თითქოს იაპონიაში გაყიდული, 3 ცალი ამერიკის შეერთებულ შტატებში და აი მე-9 აპარატი ვიყიდეთ ჩვენ, ესე იგი. ეს თავისთავად ისეთი ფაქტია, რომ ძალიან ძვირადღირებული აპარატურა საქართველოში როგორც წესი შემოდის ხოლმე ან მეორადი, ან თქვათ რამდენიმე წლის მერე როცა ფასი დავარდება, კარგი აპარატურა შეიძლება ახალი, მაგრამ არა აი დღეს გამოშვებული და ამ შემთხვევაში ოლიმპუსის წარმომადგენლობამ ევროპაში მოუქცა იმის საშუალება მნიშვნელოვანი ფასდაკლებები გაგვიკეთა, იმიტომ რომ პირველი თავისი ესე თქვი გაეყიდა ევროპაში და აი შევიძინეთ. ეხლა რა შესაძლებლობები აქვს? ეს არის ეგრეთ წოდებული ეგზოსკოპი, რომელსაც ჯერ ესეთი აქვს ფანტასტიკური გამოსახულება. ერთჯერადად გამოსახულება 4K 3D გამოსახულება, მონიტორიდან მუშაობ. მონიტორი არის სიგრძეში 180 სმ, სიგანში 80-90, არ ვიცი, ძალიან დიდი მონიტორია. თან როგორ არის გაკეთებული? პრაქტიკულად არის 16K. იმიტომ რომ ეკრანი არის გაყოფილი 4 ნაწილად და პიქსელების რაოდენობა თითო ნაწილში აქვს ჩადებული ისე როგორც 4K-ს, ესე იგი ჯამში გამოდის რომ პიქსელების რაოდენობა ამ ხელა ეკრანზე არის 16K და ეს არის ფანტასტიკური გამოსახულებას იძლევა. გარდა ამისა, აქვთ ესეთი ინოვაციები შემოღებული ამ ეგზოსკოპზე. საერთოდ მიკროსკოპით, როდესაც მუშაობ, ნეიროქირურგიაში ცოტა მნიშვნელობა აქვს იმას, ფოკუსური მანძილი რამდენია, იმიტომ რომ ჩვენ მუშაობთ ვიწრო და ღრმა ჭრილობაში, რის გამოც აი სიღრმეში, როდესაც მუშაობ, ზედაპირს თქვა ჭრილობის ახლოს უნდა მივუტანო მიკროსკოპი და მანიპულირების საშუალება სპეციალური ინსტრუმენტი გჭირდება, რომ შეხვიდრო შენივე ხელი არ მიეფაროს, თქვა, განათების კუთხეც უნდა იყოს მაქსიმალურად შენ ხედვასთან გასწორებული, იმიტომ რომ გვერდიდან განათება სიღრმეში აღარ გაძლევს. აქ არის პრაქტიკულად 1 გრადუსია განათების კუთხე. ეს ნიშნავს, რომ პრაქტიკულად ისევე ანათებს, როგორც ხედავ. ხო? და პლუს თუ ჩვეულებრივ ოპტიკურ მიკროსკოპებს აქვს აი რა ქვია, ფოკუსური მანძილი 20-დან 22-დან სადღაც 35 სანტიმეტრამდე, ხო 35 სანტიმეტრში 15-20 სანტიმეტრი რო დაიკარგება თქვა სიღრმეში ჭრილობის ზევით რჩება 20 სანტიმეტრი, რომელშიც მანიპულირება ძალიან ძნელია ვიწრო ჭრილობაში. ამ შემთხვევაში აქ არის 22-დან მეტრამდე არის. ესე იგი შენ შეგიძლია 1 მეტრში დააყენო მიკროსკოპი და შენ ისე იმუშაო იქ, რომ არაფერმა ხელი არ შეგეშალოს. ეს ძალიან დიდი პლუსია. გარდა ამისა, საოპერაციო მიკროსკოპები როგორც წესი გადიდება არის ოპტიკის ხარჯზე. ეხლა ოპერატორი ბრძანდება აგერ და ოპტიკის ჩვეულებრივი კანონებია. ოპტიკაში ესე იგი რაც უფრო ადიდებ, გამოსახულების სიმკვეთრის სიღრმე, მე არ ვიცი ამას როგორ ქვია ქართულად, რუსულად გლუბინარესკასი ქვია ამას და აი გლუბინარესკასი მე ფოტოგრაფია მაშინ მაგნასავლი როცა საბჭოთა კავშირი იყო და იმიტომ ვიცი ეს ხო და ის მცირდება რაც უფრო ადიდებ. ესე იგი რაც უფრო გადიდება ფოკუსში ნაკლები ობიექტი გაქვს, ხო ესეა? ესეა. აქედან გამომდინარე პრობლემა არის ყოველთვის რომ როცა დიდ გადიდებაზე მუშაობ, თქვათ რაღაცა რომ ფოკუსში გაქვს, რამდენიმე მილიმეტრით სიღრმეში რომ რაღაცას გაკეთება დაგჭიროს, უნდა გადააყენო. უნდა გადმოაყენო, აწიო, დაწიო და ამას დროც მიაქვს, ენერგიაც მიაქვს და რაღაცა ისე ყველაფერს ერთდროულად თვალით ვერ აკონტროლებ. იაპონელებმა შექმნეს ესეთი მოიფიქრეს ძალიან მარტივი გადაწყვეტა პრობლემის, მაგრამ გენიალური, როგორც ყველა მარტივი. მაქსიმალური გადიდება მიკროსკოპს აქვს 12 ოპტიკური. 12-ის მერე გადიდება მიდის დიგიტალური. ამიტომ 4 სანტიმეტრი აქვს ფოკუსში, სიღრმეში.
პრაქტიკულად რამდენიც არ უნდა გაადიდო, ეს არ გეცვლება. ამიტომ ყოველწუთას ფოკუსის სწორება არ ჭირდება და იმის ხარჯზე უბრალოდ რომ ძალიან მაგარი ხარისხის მონიტორია და ძალიან მაღალი ხარისხის თვითონ დიგიტალური გადიდების სისტემა, დიგიტალური გადიდებაა 12-ის ზევით. ესე იგი, განსხვავებით ოპტიკური მიკროსკოპებიდან ამ მიკროსკოპს არ აქვს შეზღუდული ფოკუსის სიღრმე. ეს ძალიან დიდი პლუსია იმისთან ერთად, რომ ფოკუსური მანძილიც ვთქვათ დიდია. გარდა ამისა, ეს იძლევა საშუალებას რისას კიდევ. მიკროსკოპს აქვს სხვა მიკროსკოპებიდან განსხვავებით ჩადგმული ფუნქცია, რომელიც აღიქვამს რკინას. რკინა არის გემოგლობინი, რომელიც სირშია. შესაბამისად, აი ფოტოგრაფიაში არის ესე ორმაგი შტრიხირების გადაღება, ბოლო ტელეფონებზეც არის ესე იგი, რომ ფერადი სურათი, რომელსაც ედება ზევიდან შავ-თეთრი და შტრიხით ხდება გამოყოფა ობიექტის, რომ უფრო მკვეთრი იყოს გამოსახულება. ეს პრინციპი აქ ჩადებულია როგორ? ორმაგ შტრიხირებას უკეთებს მხოლოდ იმ ობიექტს, რომელშიც გადის სისხლი, ესე იგი გემოგლობინი. შესაბამისად, სიზარღვების საზღვრები არის ბევრად უფრო მკვეთრად ვიდრე სხვა მიკროსკოპებში, როგორ ვთქვათ, კაპილარი ჩანს ისე როგორც აორტა, რაღაც სასწაული გამოსახულება. არაჩვეულებრივი სამმიდე. გარდა ამისა აქვს ის ფუნქციები, რაც სხვა მიკროსკოპებსაც აქვს დღეს, მაგრამ ეს ითვლება, რომ დღეს თანამედროვე მიკროსკოპს უნდა გქონდეს. გარდა იმისა, რაც არის, იქ ვთქვათ, კომპიუტერული დამახსოვრება პოზიციის, რაღაცა ეს სისულელები, რომელიც კომპიუტერული ფუნქციები და ყველა მიკროსკოპებს დღეს აქვს. ამას აქვს ფუნქცია ის, რაც ვთქვათ, აი CS-ის და ბოლო თაობის სხვა მიკროსკოპებსაც აქვს. ეს არის blue light imaging ქვია, ეს არის კონტრასტს ვაძლევთ ამ ატყობს, ვთქვათ, ოპერაციის წინ, რომელიც გროვდება სიმსივნეში, სპეციალური ლუმინესცენტური კონტრასტია, რომელიც ულტრა ისფერ გამოსხივების ფონზე ვარდისფრად ანათებს. შესაბამისად, ჩვენ რო ხსნით, ზოგჯერ ძნელია სიმსივნის ქსოვილის გარჩევა ნორმალური ქსოვილისაგან. ამიტომ ჩვენ შეიძლება, იმიტომ რომ მოგვიჩვენოს, რომ ეს სიმსივნეა, ზედმეტი ნორმალური ქსოვილი მოვჭრათ, ან შეიძლება მოგვიჩვენოს, რომ ნორმალური ქსოვილი და სიმსივნე ჩავტოვოთ. ტვინში ძნელია ამის გარჩევა. ამ შემთხვევაში, რაც ვარდისფერია, ყველაფერს ამოჭრი და რაც თეთრია დატოვებ და პრაქტიკულად გარანტირებული ხარ, რომ სიმსივნე გაქვს მაქსიმალურად ტოტალურად ამოკვეთილი. შესაბამისად, აი ძალიან ავთვისებიანი ტვინის სიმსივნეების შემთხვევაში, თუ მთელ მსოფლიოში ცნობილია სტატისტიკა, რომ გლიობლასტომა არის ესეთი დაავადება თავის ტვინის სიმსივნე ავთვისებიანი, რომელიც საშუალო სიცოცხლის ხანგრძლივობა არის წელიწადი. აი blue light imaging ტექნოლოგიით ამოკვეთილი სიმსივნის შემთხვევაში არის შემთხვევები, რომ 2 წელიწად ნახევარი 3 წელიწადიც ცოცხლობენ ეს საავადმყოფო, ესე იგი, იმდენად რადიკალურად არის ამოკვეთილი, გვაძლევს ეს რადიკალიზმის საშუალებას, იმდენად კარგი გასარჩევია სიმსივნური ქსოვილი ნორმალური ქსოვილისა. გარდა ამისა, აი ეგზოსკოპს აქვს ფუნქცია ინტრაოპერაციული ანგიოგრაფიის. ანგიოგრაფია არის ინფრარედი, ინფრაწითელი ფილტრი უყენია, რომლის დროს გარკვეული ინფრაწითელი გამოსხივების მქონე კონტრასტის ვენაში მიცემის შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია ჭრილობის ზედაპირიდან, ესე იგი, ტვინის ზედაპირიდან, როცა გახსნილია ტვინი, 6 სანტიმეტრში სიღრმეში ყველა სიზარღვი დავინახოთ. ესე იგი, არა ზედაპირზე მყოფი, არამედ სიღრმეში მყოფი სიზარღვებით და თავი ავარიდოთ მათ დაზიანებას, მანიპულაციას. ეს ყველაფერი ერთად რო ავიღოთ, ქმნის ძალიან უნიკალურ შესაძლებლობას ამ მიკროსკოპისა და შეიძლება ითქვას, რომ დღეს მე ვთვლი, რომ აი რაც სამ მიკროსკოპის ხმარება დავიწყე, ეგზოსკოპის ხმარება დავიწყე, მე არ ვიცი 40 წელია ალბათ ჩვეულებრივ საოპერაციო მიკროსკოპებზე მუშაობდი და ერთხელ ვიხმარე მარტო და უიმედქი ეს ასხმობდი CS-ის ჩვენიერი მიკროსკოპი, კარგი ოპტიკით ყველაფერი აღარ მომეწონა. როგორც კარგ მანქანას რომ მიეჩვევი და მე მანქანაზე რომ ვეღარ ატარებ, აი ეს ვარ ჩვეულებრივი მიკროსკოპიდან მუშაობას და ეს სტერეოტიპი რომ ვიყურები ოკულარში და მუშაობ, ძალიან მეშინოდა რომ რამდენად ვიმუშავებ ეკრანიდან, მაგრამ პრინციპში ეს ენდოსკოპიური, რა თქვია, ლაპაროსკოპიური ტექნიკას ვინც მიჩვეულია ქირურგები რაღაცა და რო ვიფიქრე და რო არ მოგატყუოთ ის ტრეინინგი, რომელიც გავიარე, ვთქვათ, ამ მიკროსკოპზე, როცა ჩასული ვიყავი პირველად დემონსტრაციაზე, როცა მაჩვენე საკმარისი გამოდგა, იმიტომ პირველივე მარტივი ოპერაციები, რომელიც ვითომ ტრეინინგის სახით მარტივი ოპერაციებიდან დავიწყე ჯერ. აღმოჩნდა რომ აბსოლუტურად არანაირი მნიშვნელობა პირიქით. უფრო მეადვილდება ამით მუშაობა, რატო ეხლა? მიკროსკოპზე, როდესაც ვარ ფიქსირებული,
ну სიტუაცია არის ისეთი რომ შენ ხარ რაღაცაზე ფიქსირებული მუშაობ და საოპერაციო სიტუაციას ვერ აკონტროლებ თქვა იქ ექთანმა რა მოგაწოდა რას მოკიდა ხელი რაღაცა ყველაფერი სანამ ხედულობის ველში არ შემოგივა ვერ ხედავ რაღაცა მომაწოდე შემოგიტანს ეს არა ეს სხვა მომაწოდე მე უნდა გამოხვიდე თვალის ადაპტაცია რაღაცა აქ ეს შორს დგას ამიტომ მთლიანად სიტუაციას ვაკონტროლებ მე არის ძალიან კომპაქტური მობილური პატარა ეხა CS-ის ბოლო კინევოს 900 არის ესეთი აი რაღაცა ამდაგვარი ყველა ფუნქცია არა აქვს იმ კინევოს კიდევ რაც ამას აქვს მაგრამ თქვა ინფრარედი და blue light იმასაც აქვს აი კინევო 900 ღირს ჯერ ესეთი 700-დან 900,000 ევრომდე უჭირავს ნახევარი საოპერაციო უშველებელი მანქანა მარტო რომ სტერილურად ჩააცვა 1-20 წუთი გინდა ამას 3 წუთი უნდა ერთი გადაეფარება და ნუ აი ვერ გაწევ ვერ გამოწევ ძალიან მოუხერხებელია უხეში რაღაცნაირი ტლანკი სახმარია გამოსახულება ძალიან კარგი აქვს იმასაც მაგრამ ტლანკია სახმარად ძალიან და ეს არის კომპაქტური პატარა ადვილი ჩასაცმელი სტერილური ერთადერთი ეს არის მონიტორი დიდია მაგრამ ეს მონიტორი ისეთ საგურაებლებზეა გაკეთებული რომ სადაც გინდა უცებ თქვა გადაათავსებ და რაც მთავარია კიდე პრობლემა რა არის რომ ჩვეულებრივ მიკროსკოპებში ძირითადად ასისტენტი არ ხედავს სიღრმეს არ ხედავს 3D გამოსახულებას იმიტომ რომ 3D გამოსახულება აქვს ძირითად კამერას ძირითად ობიექტივს და დანარჩენი ყველაფერი გადატეხილი შუქებით მიდის გვერდებზე რომ გვერდიდან სარკისთან არის გამოსახულება აგებული ხო აქედან გამომდინარე ასისტენტს მონოგამოსახულება აქვს სტერეო არ აქვს გამოსახულება 3D არ არის გამოსახულება ამ შემთხვევაში ამ მიკროსკოპს მოყვება მეორე მონიტორი ასისტენტისთვის რომ მასაც კონდეს შეგი ორი მონიტორის ქვეშ რატო როდესაც face to face მუშაობ სახე-სახესთან ხო მე იქით ვიყურები მიდგას ვთქვათ ეს მონიტორი და ის აქეთ იყურება მეორე მონიტორი იმასაა ესე იგი ორი მონიტორიანი სისტემა ძალიან მოსახერხებელი იმდენი რაღაცები აქვს ნაპოვნი ვთქვათ აი მარტივი თითქოს რაღაცები რომელიც მოსახერხებელს ხმის პროგრამას იაპონელებს სონის და ოლიმპუსის ამ შემთხვევაში რომ გაგიკვირდება უბრალოდ რომ როგორ შეიძლება რატომ მე არ მომიფიქრებ თან მარტივია რატომ მე არ მომიფიქრებ სუიმოს ფიქრობ რომ აი ხა ეს რომ გადიდება თქვა 12 მაგი იყოს სადაც 4 სანტიმეტრს მაძლევს და მე იყოს დიგიტალური რატო CS არ მოუვიდა გერმანელს twin-ში არა ეს იაპონელმა მოიფიქრა ну ძალიან სუდი დაავადება ინსულტი გინდა იშემიური გინდა გემორაგიული ძირითადად ქირურგიული манипуляციის ასე ვთქვათ ოპერაციის ობიექტად დღემდე იყო ხოლმე გემორაგიული ინსულტი მაგრამ დღეს უკვე გაჩნდა ახალი შესაძლებლობები ენდოვასკულარული ქირურგიის თვალსაზრისით რომ იშემიური ინსულტის შემთხვევაშიც გარკვეულ ავადმყოფებში ძალიან კარგი შედეგები მივიღოთ ამის საშუალება ჩვენ დავდგეთ ახლა კატლაბი ჩვენთან და ამის საშუალება საქართველოს უკვე დაიწყო ეს მაგრამ ამისი ძალიან ძნელი არის ორგანიზება რატომ იმიტომ რომ აი თუ გულის იშემიური დაავადების შემთხვევაში ჩვენ ეს ოპერაცია უნდა გავაკეთოთ თქვა რომ ინფარქტი არ ჩამოყალიბდეს ან ჩამოყალიბდა უკვე ინფარქტი და თქვა სიზარო გავაფართოვოთ სტენტირება გავაკეთოთ სადღაც არ ვიცი დღის განმავლობაში შეიძლება 12 საათი რაღაცა ინსულტის შემთხვევაში დრო დაავადების დაწყებიდან ოპერაციის გაკეთებამდე არის 3 საათი 3 საათში თომი თუ სიზავოდან არ ამოიხე მაქსიმუმ 4 საათი აზრი ეკარგება ოპერაციას იმიტომ რომ ტვინის ნივთიერება ძალიან მალე კვდება. კუნთი დიდხანს უძლებს უფრო. აქედან გამომდინარე, აქ არის იმდენად ქირურგიული საკითხი არ არის, რომელსაც ჩვენ აუცილებლად დავძლებთ ქართული ნეიროქირურგები, ამაზე ლაპარაკი არ არის. манипуляციურად ეს ძალიან მარტივია, არ არის რთული ტექნიკურად გაკეთება. მთავარია რომ კონდეს ის ძალიან ძვირფასი აპარატურა, რომელიც ჭირდება ამას და ძალიან ძვირფასი პერიფერია, სახმარი მასალა, კატეტერები, ბალონები, სტენტები და რაღაცა. ეს თუ შეიძინე ძალიან ძვირი დაждდება და თუ მოგიყვანეს ავადმყოფი ინსულტის განვითარება 2 საათში მაინც ჩვენ 1 საათში ამ თრომბის ამოღებას მაგრამ ამისთვის უნდა იყოს გაფრთხილებული სასწრაფოს ბრიგადა ადგილიდან პირდაპირ მიიყვანოს იმ ადგილას სადაც ეს კეთდება და არა სხვაგან და მე იქიდან გადმოყვანა არ მოხდეს შეთანხმებით და იმას აქ თქვა კლინიკაში მუდმივად უნდა ემორგოს ბრიგადა რომელიც სახლიდან მოსასვლელი კი არ უნდა იყოს მთელი ბრიგადა რომელიც ამ ოპერაციას აკეთებს 24 საათი უნდა იყოს ადგილზე რომ მოუყვანონ დრო არ დაიკარგოს ხო
აი მაგალითად ჩიკაგოში ესე ლექცია წავიკითხა ერთმა ამერიკელმა ნეიროქირურგმა როგორ აქვს ორგანიზებული ანალიზებსაც არ უკეთებენ ოპერაციისთვის თუ იმიტომ რომ ანალიზებში რაღაცაა ხავატოფი მოკვდა ისედაც ყდებაო მეთქე რა დრო ის ანალიზებია გააკეთეთ ანალიზები მე მოგივათ ჩააკარეთ ისტორიაში თქვენ იურიდიულ საკითხს უყურებთ რომ ანალიზების გარშე როგორ გაიყვანეს საოპერაციო მე იქ ვიღაც ფუნქციონერმა შარი მოგდოსო თუ ავტობუსს უშველო ის თუ მოსაკვდომეო თქო იმ ანალიზების გამო ის ესე იგი ამ ოპერაციის გადამტანი არ არის ესე ანალიზს არ უკეთებენ პირდაპირ სასწრაფოს მანქანაშივე აქვს მანქანა აქვს სპეციალური გაკეთებული რომელშიც უკვე ანგიოგრაფია და კომპიუტერული ტომოგრაფია კეთდება გზაშივე იქიდან რეკავენ ბრიგადა მიმღები განყოფილების ემერჯენსის გავლის გარეშე ავადმყოფი პირდაპირ კატლაბში აყავთ რომ 5 წუთი არ დაიკარგოს და კატეტერიზებულია უკვე ბარძაყის არტერია და იქ ქირურგი შეება მარტო რომ შევიდეს და ტრომბი ამოიღოს. აი ესე დრო რომ მოიგონ ესე მუშაობენ და მიუხედავად ამისა ომით რა 10-დან 8 შემთხვევაში ვერ ვასწრებთ. აი ესეთი ორგანიზებული აქვს ამერიკაში ესა. საქართველოში ამის ორგანიზება იქნება ძალიან ძნელი, იმიტომ რომ მე სასწრაფო დახმარების ბრიგადებს ძალიან დიდ პატივს ვცემ, მაგრამ ძალიან ხშირად ისე უმისამართოდ ვიყავთ, რომ ესე ჩქარა ვთქვა ავადმყოფის მოყვანა ზუსტად იმ მისამართზე, რომელიც მოხდება იქ თუ 10-დან 2 შემთხვევაში, ჩვენთან იქნება 20-დან 1 შემთხვევაში ალბათ და გემორაგიული არის, როცა სისხლი ჩაიყვანა და იშემიური არის, როცა პირიქით ინფარქტი მოხდა თვითონ ესე იგი სისხლი არ მიეწოდება და თრომბია სიზარში, აი თრომბის ამოღებაზე და სისხლის გაშვებაზეა. ეს უნდა მოხდეს 3 საათში. 3 საათში თვითონ უნდა მიიღოს სისხლი, თორემ მე რომ მოკვდება უჯრედი, მე იმის აღდგენას აზე ავეღარ აღდგება, ეს სისხლი მე უშვებ. მაგრამ თვითონ უკვე გვტარია და მორჩა გათავდა ამის ლაბორატორია. და მესამე კიდე პრობლემა რომელიც საქართველოში თქვა ასევე და ჩვენ კლინიკაში ეს ასევე შეგვიძლია ვთქვათ რომ ეს ნოუხანესწორი ელექტროფიზიოლოგიური მონიტორინგი ვთქვათ ინტრაოპერაციული ეს ნიშნავს რომ ჩვენ ვაკონტროლებთ ოპერაციის მსვლელობაში ორგანიზმის თავის ტვინის და ზურგის ტვინის და პერიფერიული ნერვებისა ნერვული სისტემის ფუნქციებს ავადმყოფის ძილის მდგომარეობაში, ავადმყოფი ნარკოზშია და ჩვენ რო არაფერი ზედმეტი არ დაგვიზიანდეს ოპერაციის მსვლელობაში და რო გაიღვიძებს მე არ ვნახოთ რომ უი დაგვიზიანებია, ინტრაოპერაციულადვე ხდება ტვინის ფუნქციების კონტროლი ელექტროფიზიოლოგიური გამოწვეული პოტენციალების ძირითადად ხარჯზე, ეს არის ქერქული გამოწვეული პოტენციალები, ეს არის სპინალური გამტარებლობის შემოწმება, ვთქვათ, სპინალური ოპერაციების, ეს არის პერიფერიული ნერვების, ასე ვთქვათ, იგივე ვთქვათ, სმენა, იგივე მოძრაობა ხელფეხში, იგივე მგრძნობელობა ხელფეხში. აი ერთადერთი რაც შეიძლება ელექტროფიზიოლოგიური მონიტორინგით, აი 100%-ად არ შემოწმდეს, ეს არის ალბათ მეტყველების ფუნქცია, მაგრამ ესეც შეგვიძლია ჩვენ რომ მეტყველების ქერქთან გქონდეს ელექტროდები და რამდენად აქტიურია ეგ ბიოელექტრული აქტივობა ამისი განსაზღვრა შეიძლება, იმიტომ დაახლოებით ვიცით ამას სად არის ესა და ამიტომ აი ეს ვთქვათ მაღალტექნოლოგიური ეგზოსკოპი დაუშვათ კატლაბი რომელიც უკვე დამონტაჟდა ჩვენთან და მალე გვექნება ასე ვთქვათ ინსულტთან დაკავშირებული პრობლემებთან ძალიან ახლოს ვართ უკვე და ელექტროფიზიოლოგიური მონიტორინგი რომელიც ხო გეუბნებით ქვეყნები არის დაუშვათ ამერიკულ შეერთებულ შტატებში არათუ თავის ტვინზე და ზურგის ტვინზე ოპერაციები ჩიყვის ოპერაცია არ შეიძლება რომ გაკეთდეს ელექტროფიზიოლოგიური მონიტორინგის გარეშე რო არ დაზიანებდეს ნერვი რომ მე ხმა არ ჩაუწყდეს ავადმყოფს როგორც თუ ნერვი იჭიმება ზედმეტად ელექტროფიზიოლოგი ეუბნება ქირურგს რომ აღარ შეიძლება მეტი დაჭიმვა მაგნერვის ინსტრუმენტი მათ ადგილიდან გამოიღე ასე ვთქვათ და შესაბამისად გართულება რომელიც შეიძლება 100-დან 1 ავადმყოფს ემართება შეიძლება 100-დან 2-ს რომ მე ჩიხზე ოპერაციის მე ხმაჩახლეჩილები არიან ეს არ ხდება უბრალოდ ისეთ რა არის 98 შემთხვევაში 100-დან ტყვილა გააკეთო ძვირადღირებული კვლევა ინტრაოპერაციული ღირს იმათ რომ ორ კაცს ხმა არ წაუვიდეს მე ვთვლი რომ ღირს მე ვთვლი რომ ღირს რომ ჩიყვის ოპერაცია იაფიკი არ იყოს ძვირი იყოს უფრო მაგრამ ყველა შემთხვევაში იმიტომ რომ ის ორი მოპატიეთ მაგრამ იმ 98-ს რომელსაც არ მოუვიდა ეს გართულება 100% ხმა აქვს და იმ ორს რომელსაც მოუვიდა 100% ხმა არ აქვს და შენ 98 ჩათვალე პროცენტი მაგრამ ერთი ავადმყოფისთვის ყოველთვის შანსი 50-50-ზე არა ისე რომ დავთვალოთ ამიტომ ეს არის კიდევ
ძალიან სერიოზული მიმართულება, რომელიც ჩვენმა კლინიკამ წამოიწყო საქართველოში, ჩვენი კლინიკა ლობირებს ამას, რომ ეს მაქსიმალურად დაინერგოს და მე ვთვლი, რომ ძალიან ბევრ შემთხვევაში სამინისტროც უნდა ფიქრობდეს ამაზე, რომ აი ნორმატივში შევიდეს რაღაც ისეთი, რაც ადამიანის სიცოცხლის ხარისხს ოპერაციის მერე უკეთეს გახდეს. არ შეიძლება ისე, რომ ვინაიდან ზვირია, ამაზე თავი შევიკავოთ. რაღაცები არის, მედიცინა ზვირია და ქირურგია, განსაკუთრებით ნეიროქირურგია ძალიან მაღალ ტექნოლოგიურია და ძალიან ზვირია. მაბატიეთ, მაგრამ ეს ზვირი თუ სახელმწიფომ აიღო თავის თავზე ავადმყოფების, ასე ვთქვათ, კურნალობის საფასურის აღება, დაეცა კურსი ვალუტის, ჩვენ ყველაფერს ისევ ვალუტაზე ვყიდულობთ, წამლიდან დაწყებული, აპარატურით დაწყებული. თუ 2011 წელს ჩვენ მქონდა იმის საშუალება, რომ ჩაგვედო რაღაცა მოგების წილი, რომლითაც განვითარებას, ასე ვთქვათ, კლინიკის განვითარება დღეს აღარა გვაქვს, იმიტომ რომ ფასები იგივე დარჩა, რაც 2011-12 წელს ჩავდეთ. და სამჯერ დაეცა შესაბამისად მოგებას უკვე მედიცინა აღარ ტოვებს და განვითარების საშუალება ძალიან ნაკლებია, უკვე პრაქტიკულად აღარ არსებობს. ამიტომ აი ეს ყველაფერი მოსაფიქრებელია და ალბათ ორგანიზაციულ მხარეზე სამინისტრომ უნდა იფიქროს და შესაბამისმა ასოციაციებმა, კლინიკის ხელმძღვანელობამ, საიდან იყიდეს, როგორ იყიდეს, რანაირად იყიდეს, როგორ უნდა იყიდონ მომავალში, მაგრამ ნუ ესე თუ გაგრძელდა, არანაირი განვითარება არ მოხდება მაშინ მედიცინას.